შეიძლება ჩაკის რადგანაც აქტიურად არ არსებობს წელი მე მგონი და მე მგონი ზაშია და ალბათ მოვის ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტს სამეცნიერო კვლევით ცენტრი რადიქსი რომელიც ნუ თუცა ძალიან ვიცე-პრეზიდენტს განსათავავოს აქტიგულად უკვე ჩვენ თითქმის ყოველ გაზაფხულზე, აი მარტის თვეში, აპრილის თვეში ვატარებთ ესეთ კონფერენციებს ყოველ წლიურად. ძალიან დიდი ინტერესია, რა თქმა უნდა, და შესაბამისად ყველა სტუდენტს, მომავალეკებს ესაკითხები ძალიან წარადგენა მის მომავალ საქმიანობაში. ფიქრობ, ესეთი გასვლითი ღონისძიებები ძალზე საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ჩამოვედით იმისათვის რომ სტუდენტებს, ახალ რეზიდენტებს, ახალგაზრდა ექიმებს, უკვე კვალიფიციურ ექიმებს და პედაგოგებს გამანდოთ ჩვენი გამოცდილება, გაუზიაროთ ერთმანეთს და ვფიქრობ, რომ ძალზე სასარგებლო იქნება არა მხოლოდ სტუდენტებისათვის, არამედ ჩვენთვის თითოეული სტომატოლოგისთვის დღევანდელი დღე. სამეცნიერო კვლევითი ცენტრი რადიქსის მიერ ორგანიზებული კონფერენცია წელს უკვე მესამეჯერ ტარდება ქალაქ ქუთაისში. ქუთაისში ჩატარებული კონფერენცია, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ექიმებისთვის, სტუდენტებისთვის და რეზიდენტებისთვის. აქ ჩვენ სტომატოლოგებს ვაცნობთ სტომატოლოგიის თანამედროვე სიახლეებს და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანია ის რომ ადგილზე ხდება ინფორმაციის მიწოდება და არ უწევთ თქვათ ექიმებს ჩასვლა თბილისში.